Moscovshi stavro rusiki mama biznesi aqsta, didi iqo zaryan. Chirtulebi iqo, Deda tsamoiqanes, ik mokhalakieoba aqs mamas da bichebis tsamoiqanes. Bichebs aqmara, deda gamobzanes ukan da gadaixat sakuli sadam tsaliden, ai imena ro gamobzanes ikin. Sadam imetki deda shei puli da tova metki gakotiles. Ruslat vasande niko suslash. Didma tkan. Შემოდრიალდა, ჯიმიდან ამოიღო ფული, გადათვალა, შემოდრიალდა და 10 იანი მოხსნა. რვას ის ბიჭო. რო არ მენახა დასა ფული. ეს იყო საკაიო. ეს იყო საკაიო, იმენ და ჩემებული რა. ხოჩა რა. თეატრული ბინანია, იმედები? თუ ვინ? კი. აი მე თვითონ რო განცდილი. შემოდრიალდა, ანუ იყო დასაფული, გადათვალა და 10 იანი მოხსნა. წერდა პრადაიუ მაბილნი რაღაც მიხოვლებო ვარკეტში იყო ზედაკუისუ იპა აი მე და გამოაკრა იროშოდე და მის უკეთ არ ჩანიშობი ხოიც ვარ აიძუ რო ჩემს მიერ თუდად იქნება მეთქი ესეი ძალიან ფილოთ იყო ну წელს განცხადებას რომ მობილუს ხილის და ისე თამაშ-თამაში გააკონტროლე რომ ბიჭებმა აწარო მე ვთხარი თამაშ-თამაში მე არ გამთქვა იმიტომ რომ 8 წლის ბიჭია ხო მე ხო ბანკი როგორ გახდები მოსკოვში რომ მოვალ და იქნება მოხუცი ქალბატონი მარგარიტა მოვიდა ზურგია შემოიტრიალა მიხდი შემოგაკეთა შემოტრიალდა და თავაფული და მომცა ერთი ადგილი რო არ მენახა რა დასტარტ ხელში ჩემებულია ეგ რა ეს მომენტო საკაიფო რა რვა წლის ბიჭი ამე საკაიფო იყო მინახავდა რა ხო ვაგდებ მომწონს არა ტვინი არა ტვინუშკა